ახლა კი დროა უკვე რომ დღევანდელი ასტროლოგიური პროგნოზიც გავიგოთ, ნახოთ რა ხდება ცისკაბადონზე, როგორ გადანაწილდნენ ვარსკვლავები, ვისთვის იქნება დღევანდელი დღე ბედნიერი, იღბლიანი, აი ასე გადავწყვიტეთ ჩვენ ყოველ შემთხვევაში და ნახოთ ნინასუსლოვა, ხო, როგორ ჩაშლის ამ თემას უკვე ზოდიაქოს 12-ვე ნიშანზე. დილამშვიდობი საქართველოს დღეს 27 მაისია, სამშაბათია. დღევანდელი დღეს მმართველი პლანეტა მარსია და ეს დღე საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. შეეცადეთ რომ მაქსიმალურად პოზიტიურად და კარგად გაატაროთ, რადგან ის როგორც გაატარებთ დღევანდელ დღეს საკმაოდ დიდ გავლენას მოახდენს მომდევნო დღეებზე. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ ზოდიაქოს ნიშნებზე. ვერძებო, თქვენ შემთხვევაში მოგეთხოვებათ რომ გამოიმუშაოთ მეტი დისციპლინა და მეტი ყურადღებით მოეკიდოთ ნებისმიერ საქმეს. შეეცადეთ რომ ყველაფერი სწორად დაგეგმოთ, კარგად განსაზღვროთ და იმის შესაბამისად იმოქმედოთ. შეეცადეთ რომ თქვენი თითოეული ქმედება ნაბიჯი გადაწყვეტილება იყოს კარგად ნაფიქრი და არასპონტანური. შეეცადეთ რომ არ გარისკოთ და იყოთ წინდახედულნი. ყურებო, მეტი სიფრთხილე გმართებთ საუბრის დროს. შეეცადეთ რომ თქვენი სამომავლო გეგმები არ გათქვათ. ამასთან ერთად კარგად გადაამოწმეთ ინფორმაცია, რომელიც თქვენამდე მოვა, რადგან არის იმის ალბათობა, რომ გარკვეული ჭორები მოვიდეს თქვენამდე და შესაბამისად არასწორი ნაბიჯები გადადგათ. მოკლედ, მეტი სიფრთხილე გმართებთ უშუალოდ ინფორმაციული კუთხით. რაც შეგეხებათ თქვენ ტყუპებო, დღევანდელი დღე თქვენთვის საკმაოდ საინტერესო იქნება. კარგი იქნება თუ გადააფასებთ მეგობრებთან ურთიერთობას, გამოიტანთ რაღაც დასკვნებს ან დააკვირდებით ის ადამიანები, რომლებიც თქვენს გარემოცვაში არიან, ამდენად კარგის მოსურნეები არიან თქვენთვის ან პირიქით შესძლოა რაღაც ცუდი უნდათ და ხელსგიშლიან წარმატების მიღწევაში. მოკლედ, კარგი იქნება ერთგვარი გადაფასების გაკეთება ამ მიმართულებით და შემდგომ ეს დაგეხმარებათ იმაში, რომ უფრო მარტივად იმოქმედოთ და უფრო მარტივად გადადგათ სწორი ნაბიჯები. კითხებისთვის დღევანდელი დღე საკმაოდ საინტერესო იქნება. იყავით მეტად თამამები და გამოიჩნეთ ინიციატივა. ნებისმიერი კუთხით, ნებისმიერი მიმართულებით შეგიძლიათ რომ მეტი პასუხისმგებლობა აიღოთ საკუთარ თავზე და უფრო თამამი ნაბიჯები გადადგათ. ხოლო რაც შეეხება სწორი ნაბიჯების გადადგმას, აქ შეგიძლიათ რომ საკუთარ ინტუიციას ენდოთ, რადგან ის აუცილებლად გიკარნახებს რა არის სწორი და რა არა. ლომებო, თქვენ განსაკუთრებული წინდახედულობა მოგეთხოვებათ. შეეცადეთ რომ კარგად დაფიქრდეთ, სანამ რაიმე ნაბიჯს გადადგამთ. გარდა ამისა, არ გადააბაროთ სხვებს საკუთარი პასუხისმგებლობა. თუ რაიმე თავად გაქვთ შესასრულებელი, შეეცადეთ რომ ბოლომდე მიიყვანოთ. მოკლედ, ძალიან სწორად უნდა შეაფასოთ ყველაფერი, რასაც აკეთებთ და არ გადადგათ დაუფიქრებელი ნაბიჯები. რაც შეგეხება თქვენ ქალწულებო, თქვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება ფინანსური მიმართულება. თუ კი რაიმე პრობლემა გაქვთ ან რაიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გაქვთ გადასადგმელი ამ კუთხით, შეეცადეთ რომ სწორად განსაზღვროთ და იმოქმედოთ. შეეცადეთ რომ თუ რაიმე პრობლემა გაქვთ, იზრუნოთ ამ პრობლემის გამოსწორებაზე ან პირობითად თუ რაიმე ახალი ნაბიჯის გადადგმა გინდათ, ესეც ხელსაყრელი და მისაღები იქნება. უბრალოდ კარგად უნდა დაფიქრდეთ, სანამ რაიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯს გადადგამთ. თუმცა დღევანდელი დღე საკმაოდ დადებითი იქნება ამ კუთხით. მოგეცემათ შესაძლებლობა რომ უფრო თამამად იმოქმედოთ. სასწორებისთვის დღევანდელი დღე საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. კარგი იქნება რომ იზრუნოთ ურთიერთობების გამოსწორებაზე. თუ ხვდებით რომ სადმე რაიმე პრობლემა გაქვთ, თუ თვლით რომ რაიმე გაქვთ გამოსასწორებელი, შეგეძლიათ რომ დღევანდელი დღე ამისთვის გამოიყენოთ. გარდა ამისა, თუ მოგმართავთ დასახმარებლად, მაქსიმალურად ეცადეთ რომ დახმარების ხელი გაუწოდოთ. მოკლედ, დღევანდელი დღე მოგცემთ შესაძლებლობას რომ გამოასწროთ და აღმოფხვრათ ნებისმიერი პრობლემა. მორიელებო, დღეს კარგი იქნება თუ თქვენს დროს და ყურადღებას დაუთმობთ ოჯახს, ნათესავებს და საოჯახო საქმიანობას. თუ დიდი ხნის განმავლობაში არ გინახავთ ნათესავები, შეგეძლიათ რომ მოინახულოთ. ან თუ პირობითად დიდი ხანი ფიქრობდით რომ სახლში რაიმე გაქვთ გასაკეთებელი, შეგეძლიათ რომ ეს დღე ამისთვისაც გამოიყენოთ. მოკლედ, შეეცადეთ რომ თქვენი ყურადღება დღეს მეტად ოჯახს დაუთმოთ, ვიდრე თქვენს საქმიანობას. რაც შეგეხება თქვენ უსიტოსნება, შეეცადეთ რომ არ იყოთ ქაოტურები, მეტი დისციპლინა გჭირდებათ იმისთვის, რომ თქვენი ქმედებები იყოს სწორი და წარმატების მომტანი. გარდა ამისა, გადაამოწმეთ ინფორმაცია და მიაქციეთ ყურადღება თქვენ თავად გასამბობთ, რადგან არის იმის ალბათობა, რომ შესაძლოა შეცდომით ან დაუფიქრებლად რაღაც ისეთი გათქვათ, რისი გათქმის სურვილიც არ გქონდათ. მოკლედ, მეტი წინდახედულობა და ყურადღება გჭირდებათ. დღისკებისთვის დღევანდელი დღე საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. თუ კი გაქვთ პრობლემები, რომლებსაც დიდი ხნის განმავლობაში ვერ აგვარებდით, მოგეცემათ შესაძლებლობა, რომ მაგ მიმართულებით ნაბიჯები გადადგათ და გამოასწოროთ ყველაფერი, რაც დიდი ხნის განმავლობაში გაწუხებდათ. მთავარია, რომ არ გადადოთ მომდევნო დღეებისთვის. თუ კი რაიმე გაქვთ მოსაგვარებელი, შეეცადეთ რომ დღეს გადადგათ თუნდაც პირველი ნაბიჯები. მერწყულება, შეეცადეთ რომ არ იყოთ ზედმეტად აქტიურები. სიმშვიდე დღეს აუცილებლად გჭირდებათ. შეეცადეთ რომ ყველაფერი სწორად შეაფასოთ. ასევე მეტი სიფრთხილით მოეკიდეთ ტექნიკას ან ისეთ ინსტრუმენტებს, რომლებიც შესძლო რომ სახიფათო იყოს. შეეცადეთ რომ სწორი ნაბიჯები გადადგათ და არ აღელდეთ წვრილმანი უსიამოვნებების გამო. ხოლო რაც შეგეხება თქვენ თავზებო, მეტი სითამამე გჭირდებათ. მიუხედავად იმისა, რომ არ არის სასურველი დაუფიქრებელი ნაბიჯები გადადგათ და გარისკოთ, მაგრამ უკვე შეგეძლიათ რომ ინიციატივა საკუთარ თავზე აიღოთ და მეტად გაბედულები და თამამები გახდეთ. ეს ყველაფერი დაგეხმარებათ იმაში, რომ წარმატებას უფრო მარტივად მიაღწიოთ, რადგან თითქოს გამოხვალთ იმ გაჩერებული, გაყინული მდგომარეობიდან, რომელშიც დიდი ხნის განმავლობაში იყავით. გისურვებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს.